ერთ-ერთი ლიდერი მიხეილ მაჭავარიანი აპირდაპირ ეთერში. Მადლობა ბატონო მიხეილ, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. რეალურად ივანიშვილმა ქართული პოლიტიკა გაყო ორ პოლუსად, კვლავ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ერთმანეთის წინააღმდეგ. Წეღა ხათუნას როცა მე ვესაუბრებოდი, ვთქვი კიდეც, რომ ეს ყველაფერი გარედა რო შეხედო, დარჩება შთაბეჭდილება, რომ ძალიანაც აწყობდა ნაციონალურ მოძრაობას, იმიტომ რომ სხვა პოლიტიკური ძალა არ ახსენა. შემიფასე წერილი, რომელსაც თქვენ ალბათ დღეს გაეცანით. Ინგა, მოგესალმები. მანამ ამ ბრძენი კაცის, როგორც მოიხსენიებენ ქართულ ოცნებაში, ბიძინა ივანიშვილის ეპისტოლეს განვიხილავ. ქალბატონ ლაგაზიძეს მინდა უპასუხო ეხლა, მომეჩვენა თუ მან თქვა, რომ ნაციონალურ მოძრაობა დგამდა აჭარაში, ასლან აბაშიძის რეჟიმი როცა არბევდა მე და ჩემს მეგობრებს, ცემატყება როცა დავით ბერძენიშვილს გივითარგა მაძეს კობა, დავითაშვილს უსწორდებოდნენ, ეს დადგმული იყო? ქალბატონი ხათუნა ლაგაზიძე ესეთი სიმართლით აპირებს პოლიტიკაში ყოფნას? და ის ზღაპრები, რომელიც ეხლა ესე ხაზთა შორის გააკეთა, რომ კორცხელის ინციდენტიც შეიძლება იყოს დადგმულიო, თუ ეს დადგმული იყო, დაიჭირონ ის პროვოკატორები? ამაზე მარტივი ტესტი რა არის? დაიჭირონ ის ადამიანები, რომლებიც იტყვიან ვისი დავალებით და ვისი ორგანიზებით მოხდა ეს ყველაფერი? მე ისეთ ყველაფერს მესმის პოლიტიკაში, მაგრამ როგორც ჩანს ახალბედა ადამიანები არიან და მათ მიაჩნიათ, რომ ტყუილით შეიძლება პოლიტიკაში ესე გაძვრე, გასრიალდე, უბრალოდ არ მოსრიალდე მერე რა პოლიტიკიდან რა, ეს არის ყველაზე სახიფათო. ეხლა გადავიდეთ ეპისტოლეზე. აქ გამახსენდა ნიცშე, რომელსაც ბიძინა, ბატონი ბიძინა ბრძენი კაცი ხშირად ეკამათება ხოლმე. ის პრობლემა, რაც აწუხებს ადამიანს ნიცშესგან გამომდინარე, ის საუბრობს ამ პრობლემაზე, ის არ საუბრობს ხალხის გაჭირვებაზე, ის არ საუბრობს იმაზე, რომ პრობლემები, რომელიც უხვად და უგროვდა ამ 4 წლის განმავლობაში ჩვენ მოსახლეობას, როგორ უნდა მოაგვაროს? ერთი სიტყვა არა აქვს ნათქვამი, ინგა, კონკრეტული გადაწყვეტილებები რა უნდა მოყვეს ამდენ პრობლემას, რომელიც დაგროვილია ეკონომიკაში, კრიმინალის და სიღარიბეს, ლარის გაუფასურებიდან გამოწეულ პრობლემებს? ერთი სიტყვა არა აქვს ნათქვამი. ის საუბრობს მხოლოდ დაპირისპირებაზე, ის საუბრობს საზოგადოების გახლეჩვაზე, ის ამბობს, რომ მან ყველაფერი შეასრულა და სიცრუის მანქანის გამო, მათ შორის ალბათ თქვენც ხართ ეს სიცრუის მანქანა, ხალხი ამას ყველაფერს ვერ იგრძნობს. ის ტყუილები, რომელიც საუბარია ციფრებით ეკონომიკაზე, ეს ცალკე არის, იმიტომ რომ ჩვენი საზოგადოება ამას ძალიან კარგად გრძნობს ამ ყველაფერს. ამიტომ ეს ყველაფერი უკავშირდება იმას, რომ ბიძინა ივანიშვილი კაფიოდ ხედავს იმ საფრთხეს, რომელიც დაინახა ჩვენი მოსახლეობისგან, მაგრამ არჯერა ამ საფრთხეს, რომ 8 ოქტომბერს ამას ყველაფერს მის საწინააღმდეგოდ მისცემენ ხმას და რაც არ უნდა ილაპარაკოს, რა ფულიც არ უნდა დახარჯოს, ეს მოლოდინიც არის და გააჩინა ხალხში, რომ მე კიდე ყველაფერ რესურს გამოვიწო ბოლომდე დავხარჯამ, ვერაფერსაც ვერ იზამს. მას ჰქონდა 4 წელი, რომ ეს ყველაფერი ჩვენ მოსახლეობას ეგრძნო თავის ცხოვრებაზე. ჩვენი მოსახლეობა დღეს გაცილებით უარესად ცხოვრობს და მათ იმედი გაცილებით ნაკლები აქვს, ვიდრე ეს იყო თუნდაც 2 და 3 წლის წინ. ამიტომ საუბარი იმაზე, რომ ბიძინა ივანიშვილი მხოლოდ ამაში ხედავს გამოსავალს, არა იმაზე საუბრით, ინგა, რომ როგორ მოუგვაროს მოსახლეობას რეალური უმუშევრობის პროგრამები და არა ის ციფრებით მანიპულაცია, რომელიც ახლა გამოქვეყნდა, იმიტომ რომ მოსახლეობის რაოდენობა საქსტატის მონაცემებით შემცირდა, შესაბამისად 4.200.000-დან კი არის ანგარიშება უმუშევრობა, ანგარიშება 3.700.000-დან, ისევე როგორც მთლიანი შიდა პროდუქტზე გადაანგარიშება ერთ სულ მოსახლეზე და ასე შემდეგ. მე შემიძლია ციფრებით ჩავიდე, უბრალოდ ჩვენ არ მინდა გადავტვირთო ამ ციფრებით ჩვენი ამორჩეველი. ქართული ოცნება უნდა წავიდეს და რა თქმა უნდა ივანიშვილმაც, ქალბატონმა ლაგაზიძემაც და ყველამ იცის, რომ ერთადერთი პარტია, ვისაც აქვს კონკრეტული პროგრამა, როგორ გამოიყვანოს ქვეყანა ამ ძიმემ მდგომარეობიდან, არის ნაციონალური მოძრაობა. როგორ შეამციროს გადასახადები, გაზარდოს პენსია, მოახდინოს ეკონომიკური დანაშაულის დეკრიმინალიზაცია, მოახდინოს იმ კრიმინალის შეჩერება, რომელიც მძლავრობს ქვეყანაში, მოახდინოს იმ კორუფციული გარიგებების შეჩერება, რომელიც არის დღეს თითქმის ყველა გამგეობაში, რომელზეც ძალიან ბევრს საუბრობენ უკვე ღიად, იმიტომ რომ ფულის კეთება დღეს გადაიქცა, აი როგორც ხელისუფლებიდან რომ მიდიან, აი
ბოლო შანსად, ამიტომ ბუნებრივია საუბარი არის იმაზე, არა იმაზე რეალურად ამ წერილში რა პრობლემების წინა შეაქვეყანა, არამედ საუბარი იმაზეა თვითონ ივანიშვილი რა პრობლემებს ხედავს თავის მომავალში. ბატონო, მიშა, ერთი კითხვა თუ შეიძლება უკაცავად, აი როცა თქვენ ამბობთ რომ აქ ყველაფერზე არის საუბარი გარდა მოსახლეობისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე, იგივე ეკონომიკაზე, სამუშაო ადგილებზე, ასე შემდეგ, ბიძინა ივანიშვილი ამ წერილში ამბობს ხაზგასმით რომ იგი ჩავა ყველა რეგიონში, იგი შეხვდება ამომრჩევ და ალბათ უკვე პირისპირ საუბრისას მას აქვს სათქმელი საკუთარი ხალხისთვის, მით უფრო რომ იგი ახლოს ტელევიზიებით გამოვა და ამ შემთხვევაში ჩნდება ერთი მთავარი კითხვა. ბიძინა ივანიშვილი რას ეტყვის ხალხს და ხალხი როგორ დაუჯერებს ამას არჩევნები გვიჩვენებს? ნაციონალური მოძრაობა რატომ აღმოჩნდა ერთადერთი ძალა, რომელიც მან დაასახელა? რეალურად ამით გაღიარათ თუ არა, რომ თქვენ ხართ მთავარი ოპოზიციური ძალა და ძალიან ბევრი პარტია ფიქრობს, რომ თქვენ უბრალოდ ერთმანეთი გჭირდებათ და შესანიშნავ პოლიტიკურ თამაშთან შეიძლება გქონდეს საქმე. ინგა, რაზე ილაპარაკებს ბზენი კაცი, რომ ტარიფები გაანახევრა და ფაქტიურად ეხლა დენის გადასახადი რომ მოგდეს, პირიქით ფულს გიგზავნიან კონვერტით. რაზე ილაპარაკებს ივანიშვილი, რომ იაფი კრედიტი არის და თქვენ შეგიძლიათ თქვენი დოლარის გადასახადი 2012 წელთან შედარებით შემცირებულია და საერთოდ არიხდით იაფი ფულია არამარტო კერძო, არამედ ეკონომიკაში. რაზე ილაპარაკა, რომ წელს არის მეოთხე წელი და ჩვენს ჯიბეზე გვეთყობა როგორ კარგად ცხოვრობთ. რაზე ილაპარაკებს ივანიშვილი, რომ მართლა მედია თავისუფლებაა და ერთ-ერთი ნათელი მაგალითი თქვენ, თქვენი მეგობრებია და სხვა შეიძლება სიმბოლური იყოს ეს წერილო გამოქვეყნდა რუსთავი ორი სასამართლო მიდის იმაზე, რომ რუხაძე როგორ მართავს იმედს, იმაზე თუ როგორ ჩაიგდო ხელში მაესტრო რუხაძემ და იმ ჯგუფმა, რომელმაც ფაქტიურად ერთხელ უკვე გაყიდა თავისი აქციები. ამაზე ილაპარაკებს ალბათ, ამას მოსახლეობა არ დაიჯერებს ინგა. რა შეიძლება ჩვენ გვაღიარა თუ არა? ინგა, ისე ვიმეორებ, ეს ივანიშვილმა კი არ გვაღიარა. უბრალოდ ჩვენ ვართ ერთადერთი პოლიტიკური ძალა, რომელიც გვაქვს საშუალება რომ განვახლდეთ და ვარი ვთქვათ რომ ჩვენს სკამებზე და ვთქვათ რომ დღეს ქართულ პოლიტიკაში ჭირდება ახალი ადამიანები და ახალი ხალხი, რომელსაც აქვს შესაბამისი ცოდნა, გამოცდილება როგორ მოაგვარონ ქვეყანაში ეს პრობლემები. ივანიშვილის პარტია რა არის? ბიუროკრატია, რომელსაც აქვს მხოლოდ ერთი არგუმენტი, მუშტი კიკბოქსიორის ეს მოძალადე. მე არ დავარქვევ არც მოჭიდავეს, არ დავარქვევ არც ბოქსიორს. ეს არიან ტიტუშკები, ეს არიან მოძალადეები. ჩვენ ნათლად დავინახეთ, რითი აპირებს ივანიშვილი კაკი გაკვეთილები ისალა როგორ ჩანს, ვინც ამ პროცესებს მართავდა წინა წლებიდან. ამაზე არ ვიდაოთ, არ მინდა რომ ეს ეთერი ეხლა დავტვირთო ამ წარსულში. ინგა, არ მივიღეთ, არ მივიღეთ, არ მივიღეთ, არ მივიღეთ ამას, არ მივიღეთ, იმიტომ რომ დამნაშავეები, დამნაშავეები, ეხა თქვენ რას მეუბნებით, იცი? აი თქვენ რომ გაგაგდეს ტელევიზიიდან ეს ახალი ხელისუფლება რომ მოა, ასე უნდა მოიქცეს სხვას, ამას მეუბნებით? ასეა თუ ვიღაცა ცუდად იქცეოდა, ის რაც არ მოწონდა ხალხს წინათში, ამას გეუბნებით? რატომ ედავებით ბატონო მიშა? ანუ ეხა ნუ არ ხუთებს, კი არ გედავებით, მე გეუბნებით რომ წინათში კონკრეტულ დამნაშავეები უნდა დაისაჯონ. ნაციონალურ მოძრაობას კორცხელში არ გაუპროტესტებია 26 მაისის აღნიშვნა. ეს როგორც იყო 2011 წლის 26 მაის და კონკრეტულად საუბარია იმაზე რომ დამნაშავეები დაისაჯონ და იგივე არ გააკეთოს რა. იგივე არ იყო გარდაბანში რა, იგივე რას ამზადებს ქართული ოცნება? აი თქვენ რითი გახსენდებათ აი ეს ივანიშვილი რა გზავნილით შემოვიდა, რას გააკეთებს ის 2016 წლის შემდეგ არჩევნებზე, რას გაუკეთებს ხალხს? პენსიას გაუზდის, ეკონომიკური ზრდა იქნება უფრო ძლიერი, კორუფცია აღარ იქნება, კრიმინალი აღარ იქნება, პოლიცია მართლა დეპოლიტიზირებული გონიათ პოლიცია, როცა პიჯაკის დახევის მცდელობისთვის სამი თვით აკავებ ადამიანს და მოსამართლე აკავებ სამას და დახევის ობიექტს არ მინდა ეხა, იცი, ჩემი დამოკიდებულება და აღარ გვინდა ეხა იმ კაცი გეთანხმები. გეთანხმები. ამიტომ მე საუბრობ ერთ ამაზე, ინგა, რომ ივანიშვილის გზავნილი, ივანიშვილის გზავნილი, მაგრამ უფრო უარესი ივანიშვილის აიზე ნიჩეს, ხო, ნიჩეს გავიხსენებ. აი გაიხსენეთ ნიჩე, ვისაც წაკითხული აქვს,
Razé Pikrops, que não era a Damiani. Ivanishvili, Satuhebs, Ara Mosakhleuba, Esariki, Demisi, Efetim, Tawarish, Stuma. Is problema é Biromelzak, Mosakhleubas. Is Sigaribe, Is Gachirweba, Is Economico Stagnacia, Is Criminalizza, Is Corrupcia, Romelz Gasta, Mosakhleubas. Mas Satuhebs, Politico e Oponente, Bida. Ivanishvili, Isev Zizritenit Laparaxueubneba. Anu, Masunda, Sazogodoba, Isev da Pirispiros, Inga. Outros da Tianit Lepshiratsiko, Amito Metodit Midis. Anu, Heda, Tuenam da Pirispirebis, Saptres, Batno. Saftresis apetkeba, is economicul stagnația romelicaris, is stelobebi romelicaris media și roța vândat rustavioris sartmeva da imeci, tavisi sasulveli da, nu GDS zehla saubari imazero GDS si cargi traja, vimes gerais, vizina Ivanishvili satski argeras, ustatici s rato mihuana ih lagazidze, da rato ardatisik sua politicul oponente. Rato Ivanishvili martavs, ucan... Ivanishvili martavs paata buchulat. Rogor vegatrebat, buchu... Ara, buchu ladis mozdroba sa shoshe Ivanishvili martavs. Ese gavige itsiso, rato miikhvana ik lagazidze, sheileba me ver gavige. Rato miikhvana da ratkma unda, ratkma unda ma, man... am doneze, ara emoțiuri doneze, zan cargat iti, s-mi nu-ți armoa cine, oponent, dar ara emoția și cover malau, samas. Cargi, tu unda da vas sunt, păi nu ce mă beli rezume, tu șeile. Mec ide erti mi da, me ce mi ce mă geame beli rezume, ro, economicul națil ze aris. Ai didit huile, bida ahlo, bida se tibet huile, bida ca me odhe sau kete su celi ikne, bida da, me li ambusu me is admit kio. Argi, aru, is dokumenti. Argi, aru, is celi lobiti dokumenti. Mehla, inga, mainz getkuit ramodenime cips, mainz roicodet. Sakartveloshi, eksporti, anu, kvekmigdan produkcii zgata naris, Oriatas tertmet celtan shedarebitats ki shemtsirebuli, katastrofula shemtsirebulia. Inga, me tkuen da chuen shvilebs da shvilishvilebs, imitoro es gaaketa Ivanishvilis khelisuplebam. Khudeba rekordulat magali sakhemtsipo vali, sagareo vali, es ari 15 miliardi dollari. Snobistvis 8 miliard 200 milioni iqo, anu titkmis gaormagda sagareo vali bizina Ivanishvilis khelisuplebashi qopnis dros da aseve Is dana kargi romelis kvekhnis ayam stagnatsiam da arastsorma ganvitarebam gamoitsia ari miliardobit lari da is proektebi romelzec saubrobda Ivan Bizina Ivanishvili ari misi kerzo gamdidrebis proektebi artserti es ares proekti romelis sakartvelos moemsakhureba sakartvelos ekonomiul das amitom aris ro kenu kerzo investitsiebi aris katastrofulat chemtsirebuli da is zghaprebsats ar miwigeb amis nateli indikatoria inga ლარის გაუფასურების თავიდან აცილება შეეძლო რამოდენიმე ფაქტორს. ერთი გაზრდილი იყო ექსპორტი, გაზრდილი იყო ინვესტიციები და არ შემცირებული იყო ფულადი გადმორიცხვები. აი ეს არის ნათელი, ანუ აი როგორც ექიმმა მის შეგამოწმეთ თქვენ და როგორც კი დახედავს კარდიოგრამას მიხვდება თქვენი გული როგორ არის, ეს არის ზუსტად ის კარდიოგრამა ეკონომიკაში.